Chwedlaneri. Chwedlaneri sa tamasho e bevolgi. Chom. Koko e pistis ta pich e pistisat. Chom. Kai. Ara, ara. Koko e pi arian. Sami da arian. Chem tan mosu lebi. Sam. Of Chekhovi sara imis Makdonovskis. Chweni koko e pich avjava zebi. Me Katarina, Nino da Sofio. Ai, per i sepa moriores. Ho, kai, kai. Ma si va a cucco e puffa rot. Ora passa. Kai, cozzi. Vuoi che causi se ti ama so di sacre tot? Ma te ne pa so di rocquas. Ui, ha ricicciato. Che te sarebbe un papi, qua che se vi pare, ti ci c'entra. Ისინი მთელი დედამიწიდან ეპიდემიის გამო ბავშვები, რომლებსაც უჭირთ ჩაკეტილი ცოდებიური ამბადორები და ისა ძალიან ტემპერამენტიანი გიჟი ხალხი ვინც არიან, ესპანელები, იტალიელები, ისეთები, აი სახლში ძმებიც არ შეუძლიათ. სუფიკო ჭამი გიხვიჭები რა, ჩემ გაკეთებული მურაბაა ხო? Ekaterina ხა დედოფალს რა ნერად გავაკვირებ, მაგრამ ჩემ მურაბი, ჩემ ნერ მურაბი შეიძლება ვერ აკეთებს. ოხა ხალე ამბავი. არა შეფიქო. ხო და ისე შემოვიფარეთ, ოღონდ აი ძალიან ბევრი არიან. არა კაცო, ჩვენთან არ არის კორონიკო, აქ ცხოვრობს ჩემთან. კორონიკო ვირუსი არის, ჩემ მეგობარი. ხო არა, ისე მოხდა თორე არ უნდა და ესე მომხდარიყო. აქ ხა აკონტროლებს აქაურობებს და ყველაფერს იმიდის, ხო თუ ვინმე გაცივდა შურდა და ემართა გრიპი ჩვეულებრივი გამოჯაფთადება და მორჩა. უბრალოდ ეს ის ხალხი, ვისაც სახლში ჩაკეტილი ყოფნა არ შეუძლია, გიჟდებიან. ბავშვები საყვალები არიან. ზოგი ისეთი აუტანელი, ერთი ორი ისეთი აუტანელი, რა მაგათი გაძლება აღაზე მიიღო. ხო. ვაი მე დონდრო მოდის. ამ ბავშვმა ჩემი სისხლი გააშრა. ხო ეს დონდრო. მოდანდალებს ხიდი. არ ვიცი რა ქვია, მართ მეკითხა სახელი და გვარი. რომ მოვიდა დუჟი დორბლი მოსდის, უპირეს უჭამს. რა გინდა დონდრო? რა? ის მიშა სააკაშვილია? ეს არის მიშა სააკაშვილი, თეთა საწყალი საქართველო. ჩონდო მე არ ვიცოდი შენ ვინ იყავი. კი რა გინდა მითხარი? ბუშტები, ხო გაგდ ბუშტები. უამრავი ბუშტები მოგიტანოთ ვულკი. სხვანერი რა სიზოზი ხა, სხვა ფერები? ადამიანის ფორმის ბუშტები, დიდები? არ ვიცი. არის ეგეთები შეება? Капли, а че ми иди? Кача пери кого е пикинча. Тачи хаки до гама шари джон дома им на жена. Мой дома, кача пери кого е пикинча. Тачи хаки дан. Тачи. Мом са да гана. Тачи тамаши. აი ესეთი ფერია. თითა არ ვიცოდი თუ ეს მიშა სააკაშვილი იყო. სახელი და გვარი გამიგონიო და ვიცოდი რა ესეთი. მერტოც მე აი ეს რომ მოდის მეორე ერთი კიდე სულ ამის ჯიფში ეს რომ მოვიდეს თონდო რომ მეორე ნაცარქეკას მეძახი იმას. არ ვიცი რა ქვია როგორ ეს შეხედო ნამდვილი ნაცარქეკია. აი მორბის, მორბის რა გინდა? რა შენი საქმე ხო თონდო რა მკითხა? ჭადი თამაში. ეს რა გიჭი? რა წიგნი გიჭია? რა თქითა შენ ნიჭში? კაი შენ იწირი, მე მაგრამ შენ ვერაფერს ვერ გეგებ, გადადე. გადანო? აი მე ძა ხო მართლა და მართლა კაპნი. ეს ივანიშვილია, ბიძინა ის იქრო პინგვინები და ზებრები რო ყავს? აი რატო ეს ხოლმე ის რომ მოვა ესეც მოდან თუ ეს მოვა იმერი ის მოواردდება ხომ არ ვეცოდე. კაი შენი ძირი მე არ გინდა ნიჩი შენ არ არის საშენო ნიჩი
Comment tu as touché la barre de poitrine, bien entendu? C'est quoi le régime de Mogita? Regarde qui te parle. Aïe, c'est une mec au barre, sale, sale, il y a une grosse lobby. T'as tes lobby, sale, quoi ça, t'as même. Mitsashi, Mitsashi, quelque chose. Alors, c'est un sac, mais ça, c'est une. Kaigi, tu as dit, c'est donc de Mais ça, c'est marrant, c'est bizarre. Ici, il y a Karine, Michel. Ici, des dames, ça, c'est peut-être qu'il t'a issu. Ça, là, coco, bon, ils ont rigolé quand ils ont vu toi, Karine. Non, il me dit, je suis en train de t'aider ça, comme ça.